თუ გვექნება მაგალითად გაზი ძალიან კარგი იქნება და აი რა თქმა უნდა რასაც კაის გააკეთებენ უფრო კარგია გაგვეხარდება სხვა არაფერი აქ ხალხ ძალიან უჭირთ და უჭირთ იმიტომ რომ თვითონ ახლა არა სამუშაო ისეთები და რასაც ახერხებს ხალხი და რაღაცა მაგრამ აი რაზეც მისულართ მთავრობაში ახლა სუდათ არავის არაფერი არ უთქია პირიქით დავხმარებიან კიდევაც და გაუკეთებიან თავის საქმე და სხვა რა ვთქვა პირდებიან რომ პირველ ჩექცევენ და როგორ თიანი სოფელი აი ჩვენი რაიონი თიანი რა ის არის და პენსიები უნდა გაიზარდოს ნამდვილად რა არის დაპირება ხო არის მომწო ხო ხო წუბები